Oram de nirame nachsende na. Da gama fikreb shikatende na. Esus asru volodini mabade. Mabade. San gedze bosan. Rachumat zahvedi. Ar mas venebe. Zarsul Islandebi, șerț remliani, damale tvalebi, roța movit negașore viscarebi. Șors, zalia șors, mi-e dismoco nepa, ctro, da mi brunti. Shemer gaige chemi kulis zakhili Oram denira me maxendeba Nana me pikrav shigatendeba Esus azrulolo bini mapatie Kheri an mona trebis perebi Nakhla otsme basme perebi Shen gezachi shen trebi mitia za sevdiani eshemi pikria is sheni chavi amazis is mari iset zachvedi araferi mitchari. Dai se vciumat, bime o reps, cari șen sahens. Sada harahla, ne da bis, izmrat menache, ma patie. Ora de mira, me mas undeva, raha me fica, chica, candeva. Urebliz gulebshi da chvens khurebshi da saproduseroshi qvela produseri qvela operatori mgheroda megobrebo ერთი ყური უნდა გაგიკეთოთ ჩვენი და ტექსტი ყველა და ჩვენს მაყურებელს ვეთყვი რომ აი ასე არაჩვეულებრივად დაგიბრუნდით მშვენიერ სტუმრებთან ერთად აჩიკო მეფარიძე თამუნა მონაშვილი გახლავთ ჩვენი სტუმრები და აი ეს სიმღერა ძალიან გავარდა ახლა კიდევ ნუ მოკლედ ჩემი მთელი ბავშვობა გამახსენდა ახლა და ალბათ იმ ახალგაზრდებმა რომელიც TikTok-ის ძალიან ასეთი მომხმარებლები არიან დაწ
დამარცხებული ჩემი შვილებიდან, გაგრძელებული სრულიად ახალგაზრდა თაობით და მოკლედ ძალიან გავარდა ეს თქვენი ვიდეო. ესე იგი მეტეორივით გაისროლა ამ სიმღერამ კიდევ ერთხელ არა? Mă mgoni rog, chelis microfonul smogat, pe tu ani chmar, ismis. Iți le tot, tamu nas la mazat gashrit, mă bie, da, para. Sa magrza imi to macari smoda. Ai, ai. Age. Aba, ahla? Ismis. Ki. Ho, TikTok zem sau brobit, ro. Turme აღმოჩნდა, რომ TikTok-ს, ნუ ძალიან კარგად მუშაობს ეს TikTok-ი. ძალიან საინტერესოც არის. ძალიან საინტერესოც არის, ნუ აღმოვაჩინეთ რა. ამდენი ხნის შემდეგ, იმიტომ რომ უბრალოდ როეს არ გაინტერესებს, ფაქტურად არ ფიქრობ ხო რა, რა ხდება იქ. მაგრამ ნუ ხე ყველგან გვესმოდა, რომ TikTok-ი, ნუ აღმოჩნდა, რომ ძალიან კარგი ყოფილა რა, ამის თქმა მინდა. და მითხარით, აი ახალი სიმღერა რო რაღაცას სწორად. პირველ ყოვლისა მოგესალმებით. დილამშვიდო. დილამშვიდო ფისა. კვირა დღე არის საოცარი ძალიან კარგი. ექსტრავაგანტ. და მინდა გითხრათ, რომ ესე იგი ახალ წელს ვიყავით გოდაოში მე და თამუნა მიწვეულები. Ძალიან კარგი ახალი წელი გქონდა. ვიცი სოციალურ ქსელში გიყურებთ, როგორ გქონიათ ახლა. ბევრი უცხოელი სტუმრები იყვნენ, უფრო მეტი იყო დამსვენებელი უცხოელი. Სამწუხაროდ ქართველები ნაკლებად და არაჩვეულებრივი დრო გავატარეთ რა და აი რამდენი რამე გახსენდება აი ზუსტადეგრე იყო და ის არა ქვია მე რო ჩამოვედით გავიდა რაღაც პერიოდი და დავდეთ აი ეს TikTok-ზე ეს ჩვენი რაღაც პატარა ფრაგმენტი რა და გავარდა ხა რაღაც აი ერთ კვირაში 120,000-ზე მეტია და ძალიან მიხარია რომ ესეთი აი ხა მის მერე კიდე კონცერტი ქონდა მონოხოლში და მთელი აი ეს თინეიჯერები პატარა ბავშვები რა მღეროდნენ აი ამ სიმღერას და ხო ზეპირა ფიცოდით ყველამ ტექსტი ნუ კაი ხა ჩვენ ვინც ვიცით მაგრამ ყველამ ზეპირა ღეროდა ამ სიმღერას და აი მაინც ახალი სიმღერა რო ასე ვთქვათ ათვისებადია TikTok-ში, იქნება თუ Facebook-ი თუ Instagram-ი, ეს გასაგებია, მაგრამ აი ნახეთ, მაინც რენოვაცია მოხდა ხო ამ სიმღერის. და სულ სხვა თაობა მაითვისა ეს სიმღერა, ვინც ვიცოდით ხო ვიცოდით და ახალგაზრდა თაობა. მე მარტო ეს სიმღერა. ხო აი რა არის? აბსოლუტურად ყველა ის სიმღერა, რასაც ჩვენ ვთქვათ 15 წლის წინ ვღეროდით. Absolutorat ყველა სიმღერას ღერის პატარ აი დაწყებული 25 წელი მაშინ როცა ვიმღერებთ მე მგონი აი 15 წლის სიმღეროდით 20 წლის სიმღეროდით რომ ვამბობ მე მგონი თქვენი სოლო კონცერტები გასამეორებელია მეგობრებო ფილარმონიაში კი თაობა ბრაკნას ვინც ვერ დაესწრო და არ იყო დაბადებული კი ნამდვილად გასამეორებელია უბრალოდ машин სუ სხვა თანხები ღირდა კონცერტის გაკეთება ეხლა სუ სხვა თანხებთან არის დაკავშირებული იმდონის კონცერტები როგორც თითოეულ თქვენ იმდონის კონცერტები ძალიან ძვირი დაждდება დღეს ძალიან და აი машин ბილეთის ფასი შეიძლება სხვა იყოს ბილეთით გავაზრდით მოდი და იცი რა ბილეთი და ბილეთი არ უშველისო ბილეთის აქ იცით საერთოდ ესია უცხოეთშიც ესი არის ის კონცერტი ვერასდროს იმას ვერ ანაზღაურებს იმ თეატრის მსახიობს მიხსნით მე მაგას საბედნიეროდ მინდა აღნიშნო რომ აი აბსოლუტურად ყველა კონცერტის სპექტაკლი აი თუ რამე არის ხელოვნებასთან დაკავშირებული დარბაზები არის სავსედა. ძალიან მიხარია, რომ ადამიანები იხდიან ფულს, მოდიან და იღებენ სიამოვნებას. იმიტომ რომ აი უამრავი კონცერტი ჩატარდა, ბილეთი არ არის. აი მართლა ძალიან იცით რა, პანდემიის მერე ძალიან დიდი საშიშროება იდგა მართლა, რომ ადამიანებს ჩვევაში გადასდიოდათ ეს ჩაკეტილობა შესაძლებელი იყო და რაღაცნაირად არავინ არ იცოდა ხელოვნების მოღვაწემად რა იქნებოდა და პირიქით რაღაცნაირად მგონია რომ კიდევ მე რამდენი რაღაცას უნდა თქვა გაიხსნა ამ მიმართულებით და ძალიან დიდი
Ho, amitomats aris mishnel, a bodishi. Amitomats aris mishnelovani, albat, rom im platformebze miuvazodot akhal maqurebels, akhal msmenels, is chveni produkti, sadats ისინი მარტივად მიიღებენ, რომ შემდგომ, ასე ვთქვათ, ის კონცერტი იქნება თუ სხვა რაღაცა ღონისძიება, სწორად დაიგეგმოს და იმის საშუალება აღარ იყოს. კი, გათესებული. აქტუალური ხარ თუ არა. ეს უკვე რაღაცნაირად ინდიკატორია იმის, რომ შენ ყავს ის ახალი მსმენელი და ის ახალი მაყურებელი, რომელიც გჭირდება იმისთვის, რომ შენ შენი თავი რეალიზებული იყოს და შენი ნაწარმი და წარმოებული ხელოვნება. Ну фактია რომ თქვენი დუეტი ეს არის დიდი მნიშვნელობა და მაყურებელმა როგორც ცალ-ცალკე ასე დუეტადაც მიგიოთ, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვინასრულებს სიმღერა შეიძლება ძალიან კარგი იყოს, მაგრამ ეს ორი ადამიანი როდესაც ესე თანხვედრაში ერთმანეთთან ეს კიდევ უფრო მეტი ენერგეტიკა მოდის, ხო? მე იცით რა ვაკვირდები რომ აი რაც რუსა მორჩილაძის მიერ არის დაწერილი ეს სიმღერაც რა თქმა უნდა ძალიან უყვარს ამ აი ამ 20 წლის მანძილზე რაც ადამიანები დაიბადენ, გაჩნდნენ, გაიზარდნენ, აი ხშირად არის რომ ვაიმე იცით ისეთი წლები მახსოვს თქვენი სიმღერები და რაღაც აი რაღაცა ძალიან გულში ჩამრჩენი აი რო შეგივა და დაგრჩება გულში და შენ რაღაცა სხეულს ეხება ესეთი სიახლეებზე ახალ სიმღერებსაც ველოდებით თქვენგან. Ორ მართლა აი ამ ადამიანმა ძალიან ისეთი შექმნა, იცი, აი ადვილად მისაღები სმენადობისთვის ადვილად მისაღები სიმღერები და სწორად აღნიშნე ეპოქა, რომელიც აი არ ბერდება და ახალი შემოსული ადამიანებით, რომლებიც იზრდებიან, ისინიც კი იგივენაირად აღიქვავენ აი ამ სიმღერებს და მართლა სასიხარულოა და მივესალმები რუსას, რომელიც მართლა ჭერესი ადამიანი და ძალიან ჩვენ ხა ამ მიკროფონს შენ ხელი და ნამდვილად არ გაგაშვებინე. ხო, ცოტა მიჭირს ეს საუბარი ამ მიკროფონში. მოგიწევთ სცენაზე და სიმღერა ძალიან მიკროფონს სიმღერა უხდება ონა თქვა. ჩვენ საუბარს სტუმრებს სცენა და ამაღლებული ადგილი პატარა. ეს ძალიან ძველი სიმღერა, ანუ ეს დუეტად იყო მო თავიდან ჩაწერილი და ნუ ეხლა უბრალოდ ცალკე მიწევს, იმიტომ ყოველთვის ლალის არც ალია, ყოველთვის არ არის ამის შესაძლებლობა და გადავწყვიტე რომ და რაღაცნაირად ცალკე მაიც გამეკეთებინა და გელაგნოლიძე დაგვეხმარ მისი ფონოგრამით ხდება ეს შესრულება ხოლმე. ხო, და თითქოს არ ეს მივხვდით. ეს ერთი რა. ვითამაშოთ, გინდა ბაჩო, ვინ რას გამოვიცნობ სიტყვები. შენ რომ მომიგებ ყველაფერს ვიცი, ხა. რადიო წამყვანი იყავი ამდენი წელიწად. არა, შენ საერთოდ ჩამორჩები არაფერში შენ გინდა თვალე რა. კარგი, მოვისმინოთ, მაშინ დაუბრუნდებით და მე ისე. ხატია, შენ ისეთი საყვარელი ხა. ისეთი მშვენიერი რა, აუცილებლად უნდა გიმღერ. თითქოს იყო კიდეც და არც იყო ჩვენი უცნაური სიყვარული. მერე უნებურად გზები გაიხო, მერე დარჩა მხოლოდ სინანული. ნუ თუ ის დღეები წარსულს გახვა, ნუ თუ არაფერი არ დარჩა, იქნებ სიყვარულით სადღაც გაქრა, მხოლოდ მოგონება გადარჩა. და გათენდება ეს ერთი ღამეც, ისევ მოლოდინი დაღლის თვალებს, არ ჩერდება დრო მიაგზამებს, ჩვენი სიყვარულიც ასე მალე დამთავრდა. სადა ხარ? ალბათ დამთავრდება ეს ლოდინი ჩემთან შენს მაგივრად, ვინმე მოვა. როცა მოგონება უკვე შორს მიდის, უკან დაბრუნება არ გამოვა. მე შენ იგეძებდი სადაც არ ხარ, იქნება ამიტომ ვერ გიპოვე. თუ
Davit Rebul, Sismar Skabhar, Memains Gelodebi, Itzode. Dacaten deba es, Erti Ramez, Isem Molodini, Daglis Toalez, Archer deba Dromi, Aksamez, Chueni Siguarulit, Asemare. Aris, acolo tu ești greșit, sau le da gânsa cu trebuie, mizezi arhucer de bahol merom, stubrat mogit, soia timp, dar am, ahalisim grerocari, gânsa cu trebuie, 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 Orat da cerelis, orșem strule beltan, isaris maradeul de ucutavi. Tum sa șehse nebat, ce ide v-am smelos, da ma orobus de zang, argi muhtare, zegi TikTok, scada sarevi, am bavi, ucnia, kis, ordros, orat kilas. Acica. Sul vam abtomerom, șenhara da mene, romelica, halcel, arma udgenelia, șehte, costumul de agar, risaubari, ahali simhara viscare, ședa, esari tradiția tam, cotrabuli, damestui, salien, didi. Respect, iar ati visema, dar eha guitarii teorie te zot da otrit solis gegeme pe dragat se psiari sacme me vitsi da mogu chevit. Kiki. Dragat se gat nuanses movcari chori. Ki rabuteri me simgeras. Argam omcha. Ertat vake te pechla, ertertis stres vimgereb. Cu ia happy birthday, arvici, rato mominda, cram, rato mominda, dava de mi stres. Iti da dremandel jubilare, pe ce ne argam avut, ove, tu da, uci se bat mi uloci. Ho, mi uloci, tu da, dava de mi stres, da, isetia, ai standardul, isetia simgera, alari, da, s-a interesat. Iti da, are marketing și drum zilieri, hart, cu ama sua, babim, donom, isi zgatualat, armoid gine, rog, curs, orat, tu li scoala, persro, arar se vom zhoni zie, bă, sada certi jubilari mai în țari, o scho, zustat, isi stro, esi, dar sunt actualuri, kneba. Da, meri de picro, bicat, sora, tu adri armovi picre, adre, game că te bine adre. Job zguian, mitri arat. Ho, o te kiderat. E certi, kide? Kiderat. Sam si vrea să fac câte pe hlaertat. Ima sa ma sa ragața mai se da. Auzi le belițari tamo? Picrop tamo, zerum, ragața duetit. Duetit. Am sam si ertet iar Gerard Mito, da, pentru că mai grab ca ai. Duet svagete, zalian sa interesos, tavis performansit, tavis cecuit, da, ragața.
ცოტა კოსტუმირებული, საინტერესო იქნება და რაღაც რაღაცებს ვაკეთებ. აი, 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 ამბები გქონია. თქვენი პერფორმანსები და თქვენი კოსტუმირება საყოველთაო ცნობილია. ისე რომ თქვენი გადაცემა უნდა მოემზადოს. ჩვენ გვიყვარს თქვენი გადაცემა. და მთავარია მშვიდობა იყოს. რა თქმა უნდა, ესე იგი, მთელი შაბათი კვირები დატვირთული გვაქვს, ჩემო ბაჭო, ხო ხედავ. ყოველ შაბათ კვირას თქვენ ხართ სტუმრად, ცალ-ცალკე და დუჰეტში. აჩიკო, For Elements-ს მინდა კითხვა უცილებლად, პროექტი, რომელიც ასევე ძალიან პოპულარულია და ძალიან მოთხოვნადია. ამ მიმართულებითაც რა იქნება 2024-ში? იცი რა არის? ეს პროგრამა გაკეთებულია როგორც არის ესე იქნება, ოღონდ სიმღერებს ვცვლით. ხო, თვითონ პროექტში სიმღერები იცვლება. იმიტომ არა რომ დავშვათ რომელიმე დაძველდა ან რაღაც ისედაც ეს მიახლოებით 40 წლის განმავლობაში ჰიტები რაც არის ოქროს ჰიტები მსოფლიოში ის არის ხო ეს 50 და თვით დრო. ხო. და აქედან გამომდინარე, ესე იგი, უბრალოდ ყურისთვის რო იყოს სხვადასხვა ნაირი რა. ფათაშორის ტევ პირველის მაყურებლებმა საახალწლო დღეებში სრულიად კონცერტი იხილა ჩიკო მეფარიძე and Four Elements და რეიტინგებმაც ხატყო რომ ძალიან დიდი სიამოვნება მიიღო მაყურებელმა და ძალიან მოწონს მაყურებელს. ო აი ხა კიდე კონცერტი გვაქვს. ილიას ბაღი ქვია მარდების ბაღი და კი ძალიან ლამაზი ბაღია ფათაშორის 3 მარტს ჩვენი კონცერტი იქნება და ისე რომ მომძანდი დაკვატიჟეთ სიამოვნებით, სიამოვნებით. ესე იგი, ახალი სიმღერით დღევანდელ იუბილარებს და გუშინდელ და ხვალინდელსაც მოდი იყოს გუშინ დღეს და ხვალ. იყოს ძალიან კარგი. ამ არაჩვეულებრივ საჩუქარს გიწოვებთ ჩვენო იუბილარებო და არაიუბილარებო ჩვენო უსაყვარლეს მომაყურებლებო. სულ რამდენიმე დღით გემშვიდობებით, რადგანაც შაბათი დილა 9 საათი ისევ დილის ლაივის დროა. Se
Oh, yeah.